Esse que eu não mereço. Ფაროსანას გავრცელება, ესე ვთქვათ, გავრცელებამ გადაიწია იმ ადგილებში, სადაც ღონისძიება არ ტარდება. მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ დაბლობში, კოლხეთის დაბლობში, სადაც ინტენსიურად მიმდინარეობს წამლობები, მამდებელი ესე ვთქვათ, მოქცეული არის კონტროლ ქვეშ, მაგრამ საკმაოდ ჭკვიანი მწერია და ის გადავიდა ტყეებში. ზოგადად ეს მამდებელი არის ლანდშაფტური, ის ხვდება როგორც ტყის კულტურებზე, ასევე სასოფლო-სამეურნეო კულტურებზე. ამდენად აი ტყეში არსებული მამნებელი არის ჩვენთვის პრობლემა და მომავალ წელს ალბათ ღონისძიების მთავარი სამიზნე იქნება სწორედ ტყეებში და ტყის მიმდებარე ტერიტორიებზე ღონისძიების განხორციელება. მაგრამ აი ტყეებში უფრო მეზაშეწონილია მოიზიდა და მოკალი სადგურების დაყენება და ტყისპირა ზოლებში, რომელიც ისე იგი დიდი ხნის განმავლობაში იცავს ესე ვთქვათ დამუშავებულ ტერიტორიას. Და სწორედ აქცენტი გვექნება აი ამ ტექნოლოგიაზე, მოიზიდა და მოკალი ტექნოლოგიაზე.